ტრენინგების სეზონი გაჩაღდა ფლომასტერში და ვიწყებთ ჩვენი ყველაზე პოპულარული ტრენინგის მენეჯერის კოუჩის მორიგ ნაკადს. შენ ყოველ დღე აკეთებ რაღაც საქმეს, ყოველ დღე მართავ პროექტს და ხვდები რომ გინდა უკეთესად მართავდე ამ საქმეს და უკეთესად აკეთებდე შენს პროექტებს. სწორედ ამაში დაგეხმარება ჩვენი კურსი, პროექტის მენეჯერის კოუჩის პროგრამა. ესე იგი, მენეჯერის კოუჩი ჩემი აზრით არის საუკეთესო პრაქტიკული ტრენინგი მოქმედი მენეჯერისთვისაც და იმისთვისაც, ვინც აპირებს, რომ გამენეჯერდეს. საუკეთესო პრაქტიკა საერთაშორისო, ძალიან ქმედითი ნაბიჯები და მიმართულება, რომელსაც ნერგავენ ეგრევე იმ 2 თვის განმავლობაში და ძალიან მაგარი სანაცნო. გამარჯობა, დღეს გვაქვს Star Power-ის თამაში, რომელიც მონაწილეებს ეხმარება თავიანთი ფარული ნიჭების და მხარეების გამოვლენაში და იმის შემოწმებაში, რამდენად გავლენიანები არიან კომუნიკაციის პროცესში. საოცარი 8 კვირა ჩემ ცხოვრებაში, ძალიან ბევრი რამ მომცა. პროექტის მენეჯერის კოუჩის პროგრამას შევაფასებდი 10-დან 10, ძალიან მნიშვნელოვან და პრაქტიკულ ტრენინგს, რომელიც ყველა პროექტის მენეჯერმა უნდა გაიაროს. ძალიან საინტერესო იყო პირველ რიგში და ჩემი პროფესიის ადამიანისთვის ვიტყოდი, რომ აი ისეთი რაღაცები ვისწავლე, რაც აუცილებლად გამომადგება პრაქტიკაში. პროექტების მართვის ტრენინგმა მომცა ძალიან დიდი გამოცდილება, როგორც თეორიული, ისე პრაქტიკული. ეტაპობრივად დავიწყე ჩემს ყოველდღიურ პროფესიულ საქმიანობაში დანერგვა პატარ-პატარა. ამბავში შთაბეჭდილება დამიტოვა. გამოვყებდი Star Power-ის დღეს, რომელიც იყო რაღაც შთამბეჭდავი, გავიბარჯვი ამ დღეს და დამამახსოვრდება ყოველთვის.